რუსეთში მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ საქართველოს საზღვრებს რუსეთის მოქალაქეები მოაწყდნენ უკვე მეორე დღეა რიგებია ლარსის საკონტროლო გამშვებ პუნქტთან რუსეთის მოქალაქეების საათობით დგანან სასაზღვრო ზოლთან საქართველოსი შემოსვლას კი მათი აბსოლუტური უმრავლესობა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე ახერხებს ოპოზიციაში ამბობენ რომ რუსეთის მოქალაქეების მიმართ მინიმუმ სავიზო რეჟიმი უნდა დაწესდეს წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა საქართველო იმავე საფრთხის წინაშე დადგეს რომელ ქვეყანაშიც რუსეთი საკუთარი მოქალაქეების დაცვის მიზნით შეიჭრა პუტინის მიერ გამოცხადებული მობილიზაციის შემდეგ უამრავი რუსი მოქალაქე არის რიგებში საქართველოს შემოსვლელთა რიგებში ეს ძალიან ცუდია ჩვენი ქვეყნისთვის რათა არ აგვაქვს არც ერთი სტრუქტურა რომელიც მათ გადაადგილებას მათ შემოდინებას შეისწავლის და ძალიან დიდ საფრთხეებთან გვაქვს საქმე ქართული ოცნება კი ამისთვის არაფერს არ აკეთებს ყველა ადამიანი ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე ვინც არ უნდა გააჩერო ყველა გეტყვის რომ რუსების ესეთი უკონტროლო შემოდინება საქართველოში არის ძალიან სერიოზული საფრთხის შემცველი ეს საფრთხეები შეიძლება იყოს მომავალში ინფორმით გამოხატული როგორც სხვა ქვეყნებში უკვე ვნახეთ რომ რუსეთმა შეიძლება და პუტინის ანუ სისხლის მსმელმა რეჟიმმა შეიძლება ერთდღეს თქვას რომ მისი მოქალაქეების დაცვის მოტივით ამ ქვეყანაში დაიწყოს რაღაცა სამხედრო ოპერაცია სინამდვილეში ომი და სხვა კიდევ ბევრი პრობლემები რომელიც თუნდაც იმ რაოდენობებიდან გამომდინარე რომელიც უკვე ამ მიწაზე იმყოფებიან შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი ბოლო ჯამში ჩვენ ხედავთ რომ იმდენად უყურადღებოდა აქვს ხელისუფლებას დატოვებული მათი შემოსვლა რომ ხვალზეგ შეიძლება ჩვენ დაველოდოთ უკვე რაღაცა დივერსიულ აქტებს სხვადასხვა ფორმით ექსცესების შექმნას ინციდენტების პროვოკაციების მოწყობას და ასე შემდეგ. ამიტომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ამ საკითხთან მიმართებაში და როგორც მინიმუმ თუ არ დააწესებს სავიზო რეჟიმს რუსეთთან, მინიმუმ უნდა საკანონმდებლო დონეზე მაინც მოხდეს რაღაცა ისეთი ცვლილებების განხორციელება, რომელიც მოახერხებს და ამ ადამიანების ესეთ უკონტროლო შემოსვლას დააკონტროლოს. ზოგადად სტატისტიკა რამდენია, მე ნამდვილად არ ვიცი, ამაზე ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს. თუმცა ხა ეს ტელევიზია და სოციალური ქსელებით არის გავრცელდება, რომ შემოდის რაღაცა გარკვეული დიდი ნაკადი ასე ამბობენ. უვიზო რეჟიმი წინა ხელისუფლების დროს დაწესდა რუსეთიდან შემოსული მოქალაქეებისთვის, აქედან გამომდინარე, ხო? ხა ჩვენ ვერ აუკრძალავთ შემოსვლას, იმიტომ რომ მათ ეს უფლება აქვთ მინიჭებული. და თანაც რა არის, მე ვფიქრობ, რომ ყველა შესაძლებელი სამსახური ვისი მოვალეობაც ეს არის, რომ უნდა იყოს დაინტერესებული, ვინ შემოდის, ვინ გადის, რა კატეგორიის ხალხი შემოდის, რა დინება, ეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ, რომ რაც მეტი შემოვა, მეტად დაინტერესებენ და უფრო მეტ სამუშაოს გასწევენ და ასე რა მეტებზე მე ხა საფრთხეს ვერ ვხედავ. ყველა ადამიანს, ვისაც აქვს იმის უფლება, რომ წავიდეს სხვა ქვეყანაში და არეზღუდება, რა ვიცი, ხა ეს რანაირად უნდა შევეზღუდოთ ჩვენ, მე ამის რაღაც საჭიროებას ამ წუთში ვერ ვხედავ. დანარჩენი კიდე მომავალი გვიჩვენებს და აი ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ და დაახლოებით მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს ჩვენი მოქალაქეებისა რუსეთის ტერიტორიაზე. რუსეთის მოქალაქეების საქართველოში შემოსვლას გორში რიგითი მოქალაქეები ეხმაურებიან. გამოკითხულთა ნაწილი თვლის, რომ მათ მიმართ გარკვეული რეგულაციები უნდა დაწესდეს. მაგალითად კი სავიზო რეჟიმი მოჰყავთ და გარკვეულ საფრთხეებზეც საუბრობენ. მეორე ნაწილი კი თვლის, რომ ისინი ქვეყანაში თავისუფლად უნდა შემოდიოდნენ. აუცილებლად რეგულაცია მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია. არც შემოშვება არ არის მართებული, არ უნდა შემოვიდნენ. თუ კი ჩვენ ვიზით გავდივართ, ისინი რატო უნდა დადიოდნენ თავიანთ ნებაზე? ჩვენ ქვეყანას ჩვენ თუ არ ვეცით პატივის, ხო თუ არ ვცენებ პატივს? და მაგათ უკრაინაში გავიდათ ეს მთელ ევროპას აიკლებენ. ეგენი არიან მუქთახორები, რომლებიც ვფიქრობენ ვის რა წართვან და რითი იცხოვრონ. ეგენი მუშა ხალხი, ლოთები და მუქთახორები. აი ეგეთი ხალხი მე ახლა კარგად ვიცი მაგათი 90-დან 90 წლამდე ვიცხოვრებ. მთელი რუსეთი მოვლინება. ძალიან უარგისერი რა, ახლა ერთ ზეგრი არ ვილაპარაკო, მაგრამ იტყვია ხოლმე რომ კარგები და ცუდები, სუ უარგისები, დიდ პატარიანად, სუ უარგისები. არავითარ შემთხვევაში არ უნდა შემოვიდრე. ვიზები უნდა შემოვიღოთ აუცილებლად. შემოში ცოდოა ბოლო-ბოლო, რა იყო, თქვე გაიხახო ჩვენ. აი ჩემი დიშვილები სუიკა ყრილავნა. როგორ არა ვთქვა. შემოუშვა. რა ვიცი, ებაშულო წესიერი მთავრობა რო ყვავდეს, ნამდვილად არ უნდა შემოუშვა.
Შეგახსენებთ, პუტინმა რუსეთში გუშინ 21 სექტემბერს ნაწილობრივი მობილიზაცია გამოაცხადა, რაც იმას ნიშნავს, რომ სამხედრო სამსახურში გაწვევას დაექვემდებარებიან მოქალაქეები, რომლებიც ამჟამად რეზერვში არიან და უპირველეს ყოვლისა ისინი, ვინც შეიარაღებულ ძალებში მსახურობდნენ. აქვთ გარკვეული სამხედრო სპეციალობები და შესაბამისი გამოცდილება. პუტინის გადაწყვეტილებას რუსეთში უკმაყოფილება მოჰყვა. დაიწყო საპროტესტო გამოსვლებიც, თუმცა აქციების მონაწილეები პოლიციამ და არბიამ.